საათი პარლამენტში. პრემიერ-მინისტრის წლიური ანგარიში. ქართული პოლიტიკა და ეკონომიკა საგარეო რისკების ფონზე. ჩვენ თვით საჯაროდ და ღია თავიდან. თვით რომ ჩვენ არ გადავდგამთ არცეთ ნაბიჯს რომელიც დააზიანებს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, ჩვენი ხალხის ინტერესებს. ვინ აზიანებს ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესებს? თუ ვინმე რაიმე არ გააკეთა სტატუს მისაღებად ამ რეგიონის შესრულებისთვის. Ეს არის უპასუხისმგებლო ოპოზიცია, ომის პარტია, რომელსაც არ სურს, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ჩხუბი, გინება, წიხლები და მანქანის მტრევა. Როგორ დასრულდა ლევან ხაბეიშვილის საპენსიო რეფორმის პრეზენტაცია კასპში? ორსული მოსწავლე. მოსლის კივილები მას მითხრა და მე სხვა რაღაცა მეგონა, ჭია ყავს მეფი. შინა პატიმრობაში მყოფი ცოლშვილიანი მამაკაცის უმძიმესი დანაშაული. ყველგან ამას ამბობს ამ პიროვნებას. კი, ამოიცნო. 13 წლის არასრულწლოვანი, რომელიც 48 წლის მეზობლისგან შულს ელოდება. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე. დღეს 30 ივნისია. გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. მთელი ერთი წლის ანგარიში 9 საათში კამათით ადგილიდან შეძახილებით დეპუტატებს შორის დაპირისპირებით და შესვენებით. პარლამენტში პრემიერ-მინისტრის შემაჯამებელი სიტყვა ჯერ არ დაწყებულა, თუმცა მედიისთვის ვრცელი დღის შეჯამება უკვე შესაძლებელია. ღარიბაშვილის გამოსვლის მოკლე ანოტაცია ასეთია: ქართული ოცნების 11 წელი ნაციონალურ მოძრაობის 9 წლიანი მმართველობის წინააღმდეგ. უპასუხისმგებლო ოპოზიცია დანაშაულებრივი წარსულით, რომელიც აზიანებს ქვეყნის იმიჯს და ხელს უშლის საქართველოს ევროინტეგრაციას, და პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, რომელიც სუვერენულად მოქმედებს და რომელიც არ დგამს არცერთ ნაბიჯს საქართველოს ინტერესების დასაზიანებლად. ქაოსს და ანარქიას არ დაუშვებთ. ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ იმ ვითარებაში, როდესაც ქვეყანას უსაფრთხოების არავითარი გარანტიები არ გააჩნია, ყველა გონიერი ხელისუფალი მოიქცეოდა ისე, როგორც იქცევა ქართული ოცნების ხელისუფლება. განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისგან, რომელმაც ქვეყანაში რუსული ჯარი დააბრუნა, ადამიანების წამება გაუპატიურება მკვლელობა. 300 000 გასამართლებული მოქალაქე რეჟიმი, რომელიც ბიზნესს ატერორებდა და ხალხს სახლებს ართმევდა. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ამაზე ლაპარაკით არ დაიღლება და ჩადენილ დანაშაულს ყოველდღე შეახსენებს წინამორბედ ხელისუფლებას. როგორ სრულდება გრძელი პოლიტიკური დღე საქართველოს პარლამენტში? ამ წუთებში სიტყვი ტრიბუნაზე ფრაქციები, პოლიტიკური ჯგუფები და უფრაქციო დეპუტატები გამოდიან. რა ხდება დღის ბოლოს ხდომათა დარბაში? ლელა ჯავახიშვილია პარლამენტიდან. Ях დებატების პროცედურა ჯერ კიდევ გრძელდება. ოპოზიციის დიდმა ნაწილმა კი უკვე ისარგებლა საკუთარი დროით საპარლამენტო ტრიბუნი, თუმცა ამ დრომდე მიმდინარეობს მათი გამოსვლები. მანამდე ოპოზიციის ნაწილი ყურადღებას ამახვილებდა იმასთან დაკავშირებით, რომ მათი შეფასებით სამთავრობო დოკუმენტში იყო ბევრი მანიპულაცია, განსაკუთრებით ეკონომიკური მიმართულებით. უფრო კონკრეტულად კი ამ საკითხზე განცხადება ტრიბუნიდან გააკეთა რომან გოციდიძემ. ასევე ოპოზიციის მხრიდან ითქვა, რომ საერთო ჯამში მათთვის ანგარიშის დღევანდელი ხილვა იყო პოლარიზაციის და რადიკალიზაციის გაღვივებისკენ მიმართული. მისი ანგარიში თავიდან ბოლომდე იყო აგებული ან სიცრუეზე, ან მანიპულაციაზე. უმუშევრობა შემცირდა ჩვენი მოქალაქეების უცხოეთში გასვლისა და მათ სანაცვლოდ სხვა ქვეყნის მოქალაქეების, პირველ რიგში რუსეთის მოქალაქეების ჩანასხვების გზით. რომ ამბობს, რომ გაიზარდა მშპ, კი გაიზარდა მშპ, მაგრამ გაიზარდა დავარდნილთან შედარებით. თუ ვინმე არის დესტრუქციული, თუ ვინმე არის რადიკალური, თუ ვინმე არის პოლარიზაციის გამაღრმავებელი დღეს, ეს არის სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლა და ეს არის სწორედ საქართველოს ხელისუფლების შემოქმედება. არაფერი არ აქვს სათქმელი გარდა იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობაზე, სააკაშვილზე და რაღაც პოლარიზაციაზე და ზიზღზე ისაუბროთ. მეტი შეთავაზება ადამიანებისთვის თქვენ არ აქვს. 600 000 ადამიანი იღებს სოციალურ დახმარებას. რაზე საუბრობთ? ადამიანები ემიგრაციაში მიდიან და ქალები წლობით ვერ ნახულობენ თავის საკუთარ შვილებს. ადამიანები ისეთ გაჭირვებაში არიან, არ ვიცი როდის გახვედით ბოლოს და როდის იკითხეთ საერთოდ. ჩემი თხოვნაა, დადგეთ თქვენი სტატუსის სიმაღლეზე, გადააბიჯოთ საკუთარ თავს და დღეს ამ ტრიბუნიდან გამოხვიდეთ და თქვათ: ნებისმიერი ადამიანი, რომელიც პერსონალურად პრემიერ-მინისტრს ვერბალურად ფიზიკურ ძალადობას არ გულისხმობ, სიტყვით თავს დაესხმება. ეს იქნება ცარიელი ფურცელი.
tu nebismeri gamotkvada, es aris sitqvis tavisupleba. I unda iqos datsuli da ar gaekaros artserti politsieli, es ikneba tkveni realuri gamosvla zaladobis tsinaagde. Ფრაქციების სახელით ჯერჯერობით განცხადებები არ გაუკეთებია საპარლამენტო უმრავლესობას, თუმცა მანამდე საპარლამენტო კომიტეტების თავმჯდომარეებმა ისარგებლეს საპარლამენტო ტრიბუნით და მათ საკუთარ გამოსვლაში ყურადღება გაამახვილეს საკუთარი კომიტეტების თემატურ შესაბამის მიმართულებებთან დაკავშირებით პრემიერის ანგარიში ასახულ პროგრესზე. Ის სამომავლო გეგმები, რაც ამბიციური, თუმცა რეალისტური და მიღწევადია, ჩვენ საზოგადოებას უმყარებს განცდას, რომ ხელისუფლებას აქვს სწორი ხედვა და სამოქმედო გეგმა, რაც ქვეყნის სტაბილურობასა და განვითარებაზეა მიმართული. Ჩვენი მოქალაქეები ხედავენ, რომ ხელისუფლების მიერ წარმართული პოლიტიკა ორიენტირებულია ეროვნულ ინტერესებზე, ხალხის საჭიროებებსა და მოთხოვნებზე. Სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას აქვს ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილის მხარდაჭერა. Მსურს კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ პირადად თქვენ, ბატონო პრემიერო, და მთავრობის თითოეულ წევრს საქართველოსა და ქართველი ხალხის ინტერესებზე ორიენტირებული პოლიტიკის წარმართვისა და იმ პრიორიტეტებზე განსაკუთრებული ყურადღების გამახვილებისა და მხარდაჭერისთვის, რაც უმნიშვნელოვანესია ქვეყნის შემდგომი განვითარებისა და ევროკავშირში ინტეგრაციისთვის. Რადგან ჩვენი ოპონენტები არ გეტყვიან მადლობას იმისთვის, რომ სანქციების მონიტორინგის ჯგუფმა ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს დასკვნა დადო, რომ საქართველოს ყველანაირი მექანიზმი აქვს შემუშავებული სანქციების გვერდის ავლის რისკები დააიდენტიფიციროს და არ გახდეს ამის ხელშემწყობი ქვეყანა საქართველო, მე გეტყვით ამისთვის დიდ მადლობას. თქვენ და თქვენ სამთავრობო გუნდს, რომ ძალიან კარგა დაწყობილი სისტემა გაქვთ, მე გეტყვით ჩვენი მოსახლეობის 80%-ის სახელით მადლობას, რომ შევძელით თქვენ უპირველეს ყოვლისა და ყველამ ჩვენ ერთად უზრუნველყო მშვიდობა იმ პირობებში, როცა ირგვლივ 2022 წლიდან მოყოლებული ვართ ცეცხლის ალში და ძალიან დიდია რისკი, რომ ქვეყანა იყოს ჩათრეული ამ ომში. ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი და ევროპული მომავლისთვის მოდით კიდევ უფრო მეტად დავიცვათ ჩვენი სახელმწიფოებრივი და ეროვნული ინტერესები, ისევე როგორც თქვენ ამას ახლა აკეთებთ. Დებატების პროცედურის დასრულების შემდეგ კი შემაჯამებელი სიტყვით მიმართავს უკვე პარლამენტს. ირაკლი ღარიბაშვილი, პრემიერ-მინისტრი, სხდომათა დარბაზში იმყოფება სამთავრობო გუნდთან ერთად. Მადლობა, ეს ყოლიელა ჯავახიშვილი, რომელმაც პარლამენტში ამ წუთებში მიმდინარე გამოსვლებზე ისაუბრა. Ყველაფერი ვიცით და ყველაფერი კონტროლის ქვეშ არის. Როცა საქმე უკანონო საქმიანობას ეხება, ის ვინც პროგრესის ხელის შეშლას შეეცდება, სახელმწიფო დაუნდობელი და უკომპრომისო იქნება. Რისკები შემცირებულია, თუმცა გარე და შიდა საფრთხეები მაინც არსებობს. ომის პარტიას მეორე ფრონტის გახსნის გეგმა ჩაუვარდა მოგიყვები ტერიტორიების მშვიდობიანი გზით დეოკუპაციას. Სხდომა პარლამენტში დღეს პრემიერ-მინისტრის სიტყვით გაიხსნა, რომელიც საათი და 10 წუთი გაგრძელდა. პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა მისი მთავრობის ერთი წლის ანგარიშის გარდა ბოლო 20 წელზეც ისაუბრა. Ეს 2 ათეული წელი კი ქართული ოცნებისთვის დაყოფილია ორ ნაწილად. მთავრობის ანგარიშო პერიოდი დრო შემთხვევა ურთულეს ვითარებას რეგიონში და მთელ მსოფლიოში, ამიტომ პრემიერისთვის საგარო რისკებთან ერთად მთავარი ხელისშეშლელი ფაქტორი ის ოპოზიციაა, რომელიც აფერხებს ევროპულ პერსპექტივას და კანდიდატის სტატუსის მიღებას. ის ძალა, რომელმაც მილიონიანი ცრუ კამპანია აწარმოა სააკაშვილზე და ამით საქართველოს იმიჯს მორიგი ზიანი მიაყენა. ძალიან რთულ ვითარებაში ვიწევს მუშაობა. პრემიერმა წლიური ანგარიშის წარდგენა რეგიონში არსებული ვითარების შეფასებით დაიწყო. უკრაინაში ომი, როგორც გამოწვევა მსოფლიო წესრიგისთვის, არსებული წინაღობების ფონზე ირაკლი ღარიბაშვილი ხელისუფლების მთავარ პრიორიტეტად ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნებას მიიჩნევს. უკრაინაში ომი, რა თქმა უნდა, არის გამოწვევა არამხოლოდ ჩვენი რეგიონის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ჩვენ ვუყურებთ, რომ იცვლება საერთაშორისო წესრიგი, წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი და რეალურად ბირთული იარაღის გამოყენების საფრთხე არის რეალური. ასეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ჩემი როგორც პრემიერ-მინისტრის და ჩვენი მთავრობის, ჩვენი ხელისუფლების მთავარი საზრუნავი, მთავარი ამოცანა არის სწორედ ჩვენი ქვეყნის გადარჩენა, ჩვენი ხალხის ინტერესების დაცვა. ჩვენ გვიწევს მუშაობა ვითარებაში, როცა არამხოლოდ გარე საფრთხეები გვაქვს, არამედ შიდა საფრთხეები, შიდა მტრების დესტრუქციული ქმედებები წარმოადგენს პირდაპირ გამოწვეულ საფრთხეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სტაბილურობისთვის. ის, რაც ქართულმა უცნებამ შეძლო ბოლო 10 წლის განმავლობაში, არის მართლაც უპრეცედენტო. ჩვენ გვაქვს უწყვეტი მშვიდობიანი პერიოდი, უწყვეტი სტაბილური პერიოდი, რაც არის საფუძველი სწორედ ჩვენი ქვეყნის განვითარების.
Cartulii halchi s-a dechelit suplabiz gănat schadir, acli care beșuli șepasebit tanhoed Rusia, cu gănat Lisbolos candidat istatus elodeba. Imșam trăvași tu europeli partniore bisa cartulos uarset cuian, premier ministris gănat schadevit, es eurocaușerism hridan, strategii ulișet stomaik neba. Tavari, prioritatea rastovaria, aris cueni, cu gănistuis, eurocaușerism candidat istatus mireba, mugă să ne batrum tauruba, Parlamentul ne trebuie să comunicăm într-un parlament cu actori, am prioritatea de bicișurile bisnătilși, maximum mi găgeta, că în sula chartului vii cauți am procesi, mi da gîtrat rom rătcom unde că în tuis ide gavi mi urb, îi cozali an didi, șase toma că în asta dau arcuit, îi cozidi șase toma romeli cicna, dașe boli șarșan, că în europele mi gurbe bisprida, nu ți-a săcartulos armie să statusi, da mi e nici a Moldova-s da Ucraina-s bonusa, da nu avansat. Imis miuhedavat rom chven qvela parametrit, qvela monatsemit, cin usrebdi da usreb dgesats Moldova-s Ucraina-s, anu asrebut trios kveqnebs. Amis dasturi aris randomime 2 tvis tin daakhlobit gamkhvernebuli angarishi, sa chans rom sakartvelo usrebs dgesats orive senebu kveqanas. Magram ratkoma unda chven tvis mtavari mivitqodi istoriuli gaqodeleba iqo. Da, asta și apasă, ce urmează Europa, colegii mă. Europul perspectivist minicem. Raze ce e zleba it cu asrom, ți în acel zleba it ros, amaze ne bat schia ce e zleba. Imitorul este absolut abstractului, absolut miuhseveli, mizanii de oțne. Ce e bolul ațele și ca o cătet maximum, ce urmează acel zleba, tu rai me gageta, vin mem, udesme. Bolul o dați pe zgandul bași. E sare ce urmează acel zleba, roța, Uvațare, ce n-a surebi, ce n-a mai văzut, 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 Escrivem murigi strategiului șestoma. Eurocașul este predat, așa boli. Da, am asubrat ce unii care arim sa hurebs, ce unii halhi arim sa hurebs, ce unii helisul bari sa hurebs. Colegii mei, absolut nu mă vor să mi izi arebs. Ai am ce un smir mi-o de bulangul argumentebs. A se ve mi dau nici norm. Este din tauri argumente, rați mi-a tut care. Dar și emdegi. Trugur gaigevs, am gzaunil să vădat. Tundat spuseți federația. Sua cu ecnebi, romnebi, da interese buni arian, eu ca și s-a integrat, tunda s-a regionși, da, me, microprom, este argument, ecneba, gaziare budam, moțo nebuli, da, și s-a bami si gaz, trebuie ecnebi, rebuli, trebuie zbolos. Ხელისუფლება maximum საკეთებს, თუმცა მთავრობის მეთაურის განცხადებით, კანდიდატის სტატუსის მიღებას ხელს ოპოზიცია უშლის. Თუ ვინმე რაიმე არ გააკეთა, სტატუსის მისაღება და ამ რეკომენდაციის შესრულებისთვის, ეს არის Upasul este geblu. Opoziția, omis partia, rumesați arsurs, rum cu ecana mie, rus, candidat de status, ce nihilis provis pe europepsi, isineți evian cu el la pers, sabotaj, rum cu ecana ar mie, rus, status. Ce în concretul, pactebi, nu goasene, ce în mai european, colegema, cu arebi de psiho, salem birge sau bari, rusa ceadien, ce în upasul este geblu, opoziția s-a rumat genlebi. Tăs tchoven. Agar smala, vei sajarut, atska de merum, ar unda miros statusi sa cartuelom, cartul jos nebis pe robepsi. Când s-ar mogi din Ramhela, halatia es, ce unii erau interesebis, ce unii halki sunt interesebis. Amitom, tu vine vreme. Ertetii tauri recomandați romelis arșes ruda, isev da isev, aiam, upasovzge blopozis, destrucțiuli, sabotaj, boicot is gamo, este ales polarizați șem sireba, zogoda, da sruleba, da sruleba, ce uzlebelia, mogă să ne mat polarizați, olga, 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 ol
ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, წინგანდადგმულ ნაბიჯი იქნებოდა სწორედ სტატუსის მინიჭება. Მე მათ უთხარ და ღიად მითხოს ეს, რომ თუ რეალურად ისინი არიან დაინტერესებულნი, და მჯერა რომ არიან დაინტერესებულნი, რომ შემცირდეს პოლარიზაცია ქვეყანაში, ქვეყანამ და ხალხმა უნდა მიიღოს და ჩვენ მთავრობამ უნდა მიიღოს სტატუსი. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი თემა აი ამ ხელმოწერული ოპოზიციის არის ევროპული პერსპექტივა, ზოგადად ევროპული დღესასრიგი, რომლისთვისაც მათ არაფერი არ გაუკეთებია, როცა იყვნენ ხელისუფლებაში. არაფერი საერთოდ. მე შეგახსენებთ, რომ როცა დაიწყო უკრაინა და მოლდოვა ავსერებას მუშაობა, მათ შორის უვიზო რეჟიმზე, ჩვენ სამი წლის დაგვიანებით კითხეთ მათ, რატომ დაიწყეს სამი წლის დაგვიანებით ეს პროცესი. ეს ხო ბოიკოტი მაშინაც, რატომ? ღიად გამოვიდა მათი ბელადი და თქვა, რომ ჩვენი ქვეყნის მთავარი მიმართული ყოფილიყო სინგაპურიზაცია, არა ევროპეიზაცია, რომელიც ჩვენ გამოვაცხადეთ მთავარ დღესასრიგად, მოსვლის დღიდან. და არა მხოლოდ გამოვაცხადეთ, არამედ კონკრეტული შედეგები მოუტანეთ ჩვენს ქვეყანას. მათი ამოცანა იყო სინგაპურიზაცია. ეს რა თქმა უნდა არა ამის კლასიკურ გაგებით, არამედ დამახინჯებული ფსევდო სინგაპურიზაცია. თუ სინგაპური მართაც საოცარ ქვეყანაა. მაგრამ მე უბრუნდები ამ საკითხს. ევროპული ინტეგრაციის გზაზე წინა ხელისუფლებას, რომლებიც დღეს გამოდიან და თავს წარმოაჩენენ თითქოს ძალიან დიდი პროევროპელები არიან და რეალურად სულს რაღაც ქვეყნის ევროპეიზაცია, არაფერი არ გაუკეთებიათ. ოპოზიციის მთავარი მიზანი, როგორც პრემიერი მიიჩნევს, ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნა. იმ პირობებში, როდესაც საქართველოსთვის მთავარ გამოწვევად ოკუპაცია რჩება, ირაკლი ღარიბაშვილის შეფასებით, ოპოზიციის ქმედებები მოღალატეობრივი და ანტისახელმწიფოებრივია. პრემიერის ამ განცხადებას დარბაზში ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ხმაური მოჰყვა. ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა რჩება ოკუპაცია. რუსული საოკუპაციო ძალები აგრძელებენ ჩვენს ქვეყნის ტერიტორიაზე ბაზირებას. ოკუპაციას რა თქმა უნდა მოგხსენებათ, რომ იყო ის გამოწვევა და ის არის გამოწვევა, რომელიც მემკვიდრეობით ჩვენს ხელისუფლებას დახვდა 12 წელს. დღეს გამოდიან და თხოვდნენ ეს ადამიანები ომის დაწყების დღიდან, ითხოვდნენ სანქციების დაწესებას, ანუ ეროვნული სანქციების დაწესებას, მათ შორის ეკონომიკური სანქციების დაწესებას და ასე შემდეგ. თქვენ გახსოვთ რამხელა კამპანია აწარმოეს, რომ ამ სანქციების დაწესებით ჩვენ რა ვიცი რისგან მიღწევა უნდათ, უნდათ ომის მიღწევა, მეორე ფრონტის გახსნის მიღწევა უნდათ და ქვეყნის განადგურება უნდათ ამათ. ისე როგორც განადგურეს ერთხელ ქვეყანა, ასევე უნდათ მეორედ განადგურებინათ ქვეყანა. აი ამ უპასუხისმგებლო ომის პარტიას. ჩვენ თქვით საჯაროდ და ღია თავიდანვე, ჩვენ თქვით, რომ ჩვენ არ გადავდგამთ არც ერთ ნაბიჯს, რომელიც დააზიანებს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, ჩვენი ხალხის ინტერესებს. ეს იყო ჩემი პირველი განცხადება, ეს იყო ჩვენი ლიდერების, გუნდის წევრების განცხადებები და ამ პოლიტიკას მიუყვებით დღემდე. ამ პოლიტიკას დავიცათ, ვტკიცეთ. და ამ პოლიტიკას ვერ შეგვაცვლებს ვერავინ. რაც ჭირდება ჩვენს ხალხს, ჩვენს ქვეყანას, მხოლოდ იმ პოლიტიკას განვახორციელებთ. ბოლო 20 წლის განმავლობაში გადახედეთ ჩვენი მართველების დროს გატარებულ პოლიტიკას. ეს არის ერთადერთი რეალურად სუვერენული დამოუკიდებელი პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. რეალურად ჩვენი ნაბიჯებით დღითი დღე განვამტკიცებთ ჩვენს სუვერენიტეტს. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა ეგრეთ წოდებული სანქციების დაწესება და აქ რაღაც შეზღუდების შემოტანა და ვაჭრობა ეკონომიკის ჩაკეტვა და ასე შემდეგ იქნებოდა სრული უპასუხისმგებლო, უფრო მეტიც ღალატი შეიძლება მას უწოდოთ საკუთარი ქვეყნის და ხალხის ინტერესების. თუ ვინმე დაზიანდებოდა, დაზიანდება ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხის ინტერესები. თქვენ როგორ წარმოგვიდგენიათ ამ ადამიანს მიმართავ? სად ვიქნებოდი დღეს? აი ეს ადამიანები რო ყოფილიყვნენ დღეს ხელისუფლებაში. როცა იყვნენ ხელისუფლებაში, მაშინ ვერ აირიდეს თავიდან ომი, ეს უბედურება დამართეს ქვეყანას, ეს დიდი განსაცდელი მოუნეს ქვეყანა ჩვენს ხალხს, დაკარგეს ტერიტორიები, არამხოლოდ მანამდე
de facto, ასე თქვა. Mădoba. Ეხა რა შეიძლება მათქმედებას? Და კიდე გავაგრძელე. Ყველაზე მეტად რატომ არ სულთ ამ თემაზე საუბარი? Იმიტომ რომ მათ იციან ყველაზე მეტად, რომ მათ შეიძლება ზღალატი. Მათ შეიძლება ზღალატი. Ჩვენი ეროვნული ინტერესების. Ამიტომ თუ ვინმე რაიმე გააკეთა. Ხალბატონო ანა. Microfonis garașe sau obrispis gazlev cenișnas calbatonu ana. Calbatonu ana, microfonis garașe sau obrispis gazlev cenișnas. Ari sau obrispis microfonis garașe. Tu raimi dar ceniat. Ai am gaube durebul opozițias, mi-a se vedea hemat. Matați gaube durebul. Sat s-o dau bihart, imitom rom, ara perisat cum i-a garapt. Arțetim imartulebit. Polo periodit, cu un racea idinet, cu un gesmit, Ramhela Ziani, Mia Kenet, ce-i spui Hanas? Tkweni, Beladis, campania, Rokudeba, Mozamlet, Vatsamet. Amaze, Sadha, Dratu Magari, am avut arapes. Kadarčam, Sakašuli, tu, Arga. Meure tema rasa. Ai sari sahe. E sari sahe. Ჩვენი დეგრადირებული გაუბედურებული ოპოზიციის დესტრუქციული ოპოზიციის სათქმელი არაფერი უსუსური მსდელობა არის რომ რაღაც მარტივი შეურაცხყოფებით პირადი შეურაცხყოფებზე გადმოდიან სხვა სათქმელი არაფერი აღარ აქვს ამიტომ თუ ვინმე რაიმე გააკეთა ანტიქართული აგერ არის ეს ზალა Tu vrei un raimi anticarturi gata, da bolu odatris gamlo bashi. Vins cu el azi meta da azi, ana ce unicolos interese. Esaris aies zala. Esaris mtruli, și dam truli zala, rumat zalian beurizian imiakne șuzgo ganes. Teritoriu bicea bares, urta șuica zgavida rusuli, jari cu ognida. Ramdeni me tueși. Ramdeni me tueși. Șemu abrunes, rusuli jari. Șemu abrunes, ayamat. Am adamianem, asimeti a halis opeli ceabars. Codurii scheu baratul da gargis, am adamianem. Pasuhi gapsin, am adamianem. Ratul ceabars, codurii scheu. Dar pes. Rasnișos a halip cu ar. Este ghit armuit ghinet. Matuis. Ara pes arts armuat ghes. Ciuenii teritoriebis da cargo. Am azi de ubedure tragedie, rașezile băi costrom. Opozițiunea richera, politicos a tso de bun. Vigat sarara ubebi. Გვეუბნებიან რომ ეს თემა დავამთავროთ თურმე. Თავარი მიზანი აი ამ დესტრუქციული პარტიის, დომის პარტიის იყო სწორედ მეორე ფრონტის გახსნა საქართველოში. Ამ სხვა რა მიზანს ემსახურებოდა აი ეს პროვოკაცია რომელიც მათ დაგეგმეს. Და ვერ განახორციელეს, ყველაფერი ჩაუვარდათ, ყველა გეგმა ჩაუვარდათ. Სრული ფიასკო განიცადეს. Taurobis Metaurma Naționalului Mozdraobis ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი და ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით წარმოებული დეზინფორმაციული კამპანიაც გაიხსენა. Როცა დადიხარ, დარბიხარ თელსოფლიოში, იხდი მილიონებს, უკვეთავ ტელევიზიებში, სატელევიზიო ინტერვიუებს, ათეულობით, ათეულობით მე ხაზგასმინდა აღნიშნო. ყოველ კვირა ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ლიდერთან ვიყავი, ყოველ კვირა ფინანსდებოდა აღარ დავასახიმ ქვეყანას კონკრეტულ მედია საშუალებებში ინფორმაცია იმის თაობაზე რომ თვითონ ჩვენი ხელისუფლება აწამებს კლავს ტანჯავს საგაშოს რუსეთის დავალებით თანაც და ბოლოს რეზიუმე იყო გაკეთებული დასკვნა რომ არ შეიძლება ამათიო შეკვეთით ასეთ ხელისუფლების დროს სტატუსი მიეცეს საქართველოს აი რა ქვია ამას თუ არა ღალატი გამოგებინეთ აი რა ქვია ამას ეს არის საბოტაჟი ეს არის ჩვენი ქვეყნის ინტერესების ღალატი. ჩვენი ხალხის ინტერესების ღალატი. ხო ნახე, ჩვენ მოგვიწია, მეგობრებო, ძალიან ბევრის უხერხული კადრის გასაჯაროებს. მაგრამ ჩვენ სხვა გზად დაგვიტოვეს, გარდა იმისა, რომ სიმართლე დაგვეცო. ჩვენ შევძელით სიმართლის დაცვა.
Strasburgi sa samartlom miigo ertaderti sori da ghirseuli samartlien gazmodeleba. Rusa uari utkhra mat belats da mteli es sitsrueze agurebuli kampania daasrula erti gazmodelebit. Ratom arambuben, rat gamoviden tkva nakha. Bodishi moikhadun qovel dge. Chveni kveqnis interesebis ghalatistvis. Chveni kveqnis imidzis reputatsiis shelakhvistvis. Sistema regimi, romelis adamienims klavda, atsamebda, aupatiurebda, tanjavda, biznes sakhlebs artmevda da ojakhebs anadgurebda. Chvens territoriebs kargavda da ghalatobda qoveldghe chveni kveqnis erun interesebs. Ai ez zala dghes gveuneba evropul moazze velaparakeba. Chveni khalkhi bzenia da chveni khalkh kargat khedavs svaobas. Tkven kidev meoreb. Daasrulet sabotaji. Daasrulet kveqnis interesebis ghalat. Premier-ministris sitqvit gamosvla saparlamento tribunidan saati da 25 tsuti gagrzelda. Irakli Gharibashvili kveqnistvis im prioritetul sakitkhebze saubrobda, romlebits tsliur angarishi aisakha. Premier-ministri ertsaatian sitqvas orsaatiani kitqva pasuxi moqva iqo khmauri dapirispireba da adgilidan shezakhilebis gamo deputatebis darbazidan gadzebis sashishroebats. Dghesve tsnobili gaxto rom sakartvelos sanktsiebis darqovis 1300 fakti aks gamovlenili, tumtsa Gharibashvili shegnebulad arasakhlebs im kveqnebs saidanats ukaano reeksportis mtsdeloba khteboda. Sagarao da sashinao politika, ekonomika, khelisuflebis akhali proyektebi da opozitsiis dzveli tsodvebi. Irakli Gharibashvilis pasuxebi dghes qvelapers ekheboda. Gharibashvili adeps rom realuri progresi kveqanas bolo 10 tselma moutana da otsnebis politika strategiuli motsminebis gza utsoda. Es gza ki ekonomikuri miqtsaebis garda kveqnis usaptqvebazets gadis premieri amaqobs rom bolo 30 tselis ganmalobashi kartuli otsneba ertaderti khelisufleba romlis drosats sakartveloshi omi ar qopila. Sakutar kitqvebze opozitsiis did natsils pasuxebi arts ki mousmenia kitqvebze metat ki opozitsiis mkhridan shepasebebi ismoda matchoris iqos saakashvilis patimrobaze kuyartebis propagandaze zaladobisa da polarizatsiis tsakha. Mă chemat combinat rom, țuieni opoziția, gaiți să parlamentiz, dar bazidan, rom miechmaron, cătun curcum am vait. Orice atizgan valubași, opoziția, premier ministru, ce ai trebuit să susam, dar tumtza mati umbrăble soba, pasuche bismosas mena, dar bași agardarcia. Reglementistan acum, tribuna stând abrune bun mai rac, lichari bășu ma oponente biskmedeba, mat gak o trebuie politicul ndgomareu, bas dau ca ușirea de gan martarom. Oponente bisgan gan schove, bit sa zugadu, bis informire bam nișnul lovan sac, it had miacnia. Opoziția, romel mat, salem beru, it had damisua, tak it hoze pasuche bis. Musas menat, dar bași agar, da, cu tunen. Și să vă mulțumesc, cum am venit la Upule Basrom, mat, absolut, kit, cu da, mitume, deși eu răspund, sargam, moeh, mauro, aru, pasuho, ne min da, kit, ca trum, s-a zugat doi bistui, smain, șei, zile, băgava, că tu ramde nime, mat, cam unat, cum ze, reagireba, imisui, srum, ardar, ces, ganț, da, imisarul, ciun, raimi, kit, cuas, ca urbi, vart. Premierii angarișii șemdec, ყველაზე meti kitkhva, naționalului modra obisevrebis gandaisua, deputate mașefa sebe bizdroz bralde be bizga ajgerezda, helisupleba, clau Mihail Saakashvili mimart, ara Adamian urmo proba și da adana șaules, oponentebs premierma, oriata stormet slamde, patim rebis cu tritar se buli vitare bași arsena, tkua isit rom, jaris zar suit gamdi drebuli kezera șulis partia, helisupleba și veras rozda brundeba. Canad gurebuli, degradirebuli, gaube durebuli, rasarguit adept magram kțrint, roca cuen, gam helt cuernis rusificatii sunt stelobași. Garse neptrom tcuen, rusul sakme saketept, da fizicuri angariș sorebit, imukrebit. Lahad saubari maze, romihel saakashvili, tome bodishi aks mosakteli, da cuen bodishi gat mosakteli, mașe odisas, bodishi gat mosakteli, imis gamo, romihel saakashvili, pelatski era saakashvili, mesame prezident, aiam dgomareobași, am copt. Am rugul bedau, sa iertut, itkubs rugul misomt, cuen. Rau, tam ați salda parbu, sa iertut. Kezerashvilis, Origi Gmiroba, ჩვენ კარგად ვიხილეთ, კაცმა თავისი უნდა ვაღიაროთ, ნახევრად ჩვენური სქემებით, გაძარცვა მთელი ევროპის პენსიონერები. Გაძარცვა, მილიარდი დოლარი იქნა მოპარული, მილიარდი დოლარი. Ამ ფულით ფინანსდება მთელი ეს
მავნებლური ოპოზიცია მაინც არაფერი არ უშველა და შემდეგ მათი ტელევიზიები და ასე შემდეგ მათთან აფილირებული ეს პარტიები კონდათ რაღაც ბავშური ილუზია რომ მაგ სტატუსის არმოცემ შემთხვევაში რევოლუციას მოაწყობთ ვერაფერს ვერ მოაწყობთ ვერაფერს ვერ მოაწყობთ საერთოდ კარგად დაიმახსოვრეთ ვიქნებით უკომპრომისო ყველა თქვენს ბინძურ პროვოკაციას ნაკავშირებით მაგის იუზები აღარ ქუნდეთ თავარი ბოლო ჯოკერი გაითამაშეს თავიანთი განადგურებული ბელადის შემოგზავნით ყველა გეგმა ჩაგეფუშათ ნაცმოძრაობის წევრებმა დღეს კრიტიკა ვაზიანის აეროდრომის ნაწილის სამოქალაქო აეროპორტად შესაძლო გადაკეთებაზე და ექსპრეზიდენტის მიმართ წარმოებულ სისხლის სამართლის საქმეებზეც გამოთქვეს. მოგეხსენებათ პრეზიდენტს პოლიტიკურად დევნით პიჯაკების შეძენის გამო ბაიდენის გამასპინძლების, ნუ არ ჩამოთვლია ხამ ყველაფერს, ძირითადად წარმომადგენლობითი ხარჯებია. Rața da harjuli, da amis paralelurat, grip saxnit, cartul iotsnevis, taurobis pirobepsi, prezidentis mier, gațeul zustat, amave tipis harjevis, am sahel documentația. Fizicura tarșele vor ieși cu samokolako aerodromul, da garșe vor ieși cu samokolako nacelev. Rasușeva, am samokolako nacelev, scade axuagandat, ateulebit, milioane lari, da are da harjuli, am sistemul sa-ți pobaș. Mișeva se nepčuies. Opozicionarebs. Tkveni beladi sajels ixdis zalian mzime danashaulebis gamo. Zalian mzime danashaulebis gamo. Romelmats ers dro shezra mteli kveqana. Es ugirgulianis mkrolobis sakme. Da am sakmeze Saakashvilis mier miğebuli გადაწყვეტილება, რომელზეც სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა მისი თანამონაწილეობა და მისი ჩართულობა. Მეორე საქმეში გახსენებთ, ეს არის დეპუტატ ვალერი გელაშვილის წინააღმდეგ დაგეგმილი თავდასხმა, რომლის შედეგადაც ლამის კაცი მოკლეს სემით. Მესამე საქმე ტელეკომპანია იმედის დარბევა და მითვისება, წართმევა. Აღარ გავაგრძელებ და ბოლოს სამარცხვინოდ შემოპარული სამარცხვინოდ. Კიდევ გაგიმეორებთ ყოველ დღე თუ გნებავთ. სამარცხვინოდ შემოპარული კონტეინერით. თქვენი ბელადი. Არაჟანთან ერთად სირცხვილი ამაზე რომ ლაპარაკობთ. Opil Sahelis uplebo partia zda mat partii o reps Irakli Gharibashvilma. Oriatas tormet lamde, sakutari sakmiano bat și axena. Get with, deha get with, magaz. Get with, get with. Sadu i kavi, oriatas tormet cels, tkueni binzuri sistemis dangreva și mi uge monacile. Vai sadu i kavi. Კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც პასუხების დროს პრემიერ-მინისტრმა საკმაოდ დრო დაუთმო გენდერის თემა იყო. Ქირჩის კითხვას პრემიერის მხრიდან ვრცელი განმარტება მოხდა. ღარიბაშვილი LGBT პროპაგანდას მიუღებლად მიიჩნევს. არ მიესალმება იმ კამპანიას, რომელიც კოკა-კოლამ აწარმოა, თუმცა მკაფიოდ აღნიშნავს, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი უნდა შენარჩუნდეს, რადგან ეს ქართველების ტოლერანტობის კიდევ ერთი გამოხატულებაა. Თქვენი ბოლო დროინდელი განცხადებები ისე შთაბეჭდილებას ტოვებს, რომ თქვენ აპირებთ ამ ყველაფრის შეცვლას, ან ყოველთვაში არ ეთანხმებით იმ შედეგებს თუ მდგომარეობას, რომელიც შეიძლება ვნახოთ რიგ ქვეყნებში და აპირებთ თუ არა, რომ ეს აისახოს უშუალოდ კანონებში, აისახოს ანტიდისკრიმინაციულ კანონზე, გენდერულ საბჭოზე და სხვა ყველა იმ ინიციატივებზე, რომელიც მათ შორის თქვენი გუნდის ინიციატივით იყო წლების მანძილზე განხორციელებული. ჩემთვის მიუღებელია ბაღებში, სკოლებში ეს LGBT პროპაგანდა. ღიად გეუბნებით. მიუღებელია, მეგობრებო, არ შეიძლება. ევროპაშიც და სამწუხაროდ ამერიკაშიც ეხლა რა ხდება? იცით თქვენ, საჯაროდ არის ინფორმაცია მის თაობაზე უკვე. ბაღებში შევიდა უკვე ეს პროპაგანდა. არ შეიძლება, კატასტროფაა ეს. წმარად იყავით, ერთ თუ დამამთავრებინეთ რა. Კითხვა დამისვით, კითხვა გადასვით და ნუ ხმაურობთ მანდიდან.
amoraluri iqo ais kampaniya romelis atsarmo McDonald's-ma da tkva ro es u globaluri kampaniis nad ra mishnuloba aqs ver gavidi chuens kveqanashi es unda iqos tabu dadebuli tema da amaze sheizleba gaixsnas debate parlamentchits machori sheizleba sakanundebo donezets motsasik zagnishum sakitki magram amas chirdeba ratkomuda debatebis gaxsna da ragat saertu konstitutsiis migeba Premierul განცხადებას LGBT-ul propagandastan dakavshirebit Respublikeli deputatebis mkhridan Khvauriani gaprotesteba mokhva. Dapirispirebis gansamukhtat parlamentis tamjdomares khali deputatebistvis sitqvieri shenishnis mitsema dashirda. Segebi. Khabatono Tamar, ekh tken aset saketebt, amas kvia sqvisi gamosvis dros tsenzireba saobris. Tken gekneba shesadzeloba gamokhvide. Ar gakt upleba saobris dros mikrofonis garesh. Ra unda. Nu verga anu azri ara aqs, kho khedavt kvetan saobras azri ara aqs, nu ra gelaparakis. Khabaton Tamar, Khabatono khatuna gadzlev chenishnas mikrofonis garesh saobrisvis. Shemdeg jerze dagatoebineb darbas. Mauri da dapirispireba mokhva Paata Manjgaladzis gamosvlas. Strategia aghmashenebli ert-ertma liderma khelisupleba zaladobis tsakhalisebashi daadanashaula. Am sidzulilis, am zizghis mosakhlobis dageshebis ritorikit da amas ukrav tken tash. Tken ekhal tash ukrav da akhalisep zaladobas. Im zaladobas romelits bolo Trebuie cu irepsi să cartolosim ce am credut. Ar şemizlia, ar aghunişnoi, patara incidenti romelmit, pata manjgala destan. Mugu vidă da ustrav daxtanişnavi arom. Mă-mi marte că itcuit masrom, sad zande boda, batoni manjgaladze, im sașinele bebis, chaden izdros, socat ina heli supleba, corne beb sartmevda, patim reb sau pati urebden, da uamrav sașinele beb, chadi odenda, man pir da pir, შიაგინა ამ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით თელ ნაციონალებს რომ ამ ძალადობის სამდენის ყველას ასე და ასეო და ასე რომ ერთი აღიარებას დაემატა ძალადობის ნებისმიერი გამოხატულება პარლამენტის ტრიბუნიდან დაგმო პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ყველა ფაქტზე არსებულ სწრაფ რეაგირებაზე ისაუბრა და თქვა რომ თავად ძალადობის სამხალისებლებისგან ამ თემით ქულების ჩაწერა არასწორია პრემიერმა დღეს ფრანკლინის კლუბის ანარქისტულ მისწრაფებებზე და ლაზარე გრიგორიადისის საქმეზეც ისაუბრა და განმარტა რომ სახელმწიფო პოლიციელზე ხელის ყველა აღმართვას უმკაცრესად დასჯის ეხლა რაც შეეხება ახალგაზრდებთან კავშირებით თქვენ ახსენეთ ახალგაზრდებთან კავშირებით რომ თითქოს მე ვიღაცის თმის ფერი თუ თმის ფერზე მიგეთ არა მეგონი თმის ფერის გამო გავაკრიტიკე არ მაინტერესებს არც თმის ფერი არც მისი ორიენტაცია არც არაფერი საერთოდ ყველა ვინც ხელს აღმართავს ჩვენს პოლიციაზე სახელმწიფო იქნება დაუნდობელი და უკომპრომისო აი ეს დაიმასოროთ ყველა არ მაინტერესებს არავის არც თმის ფერი და არაფერი გამოვიდა პოლიციას პირდაპირ Molotovis cocktailul este rola, dar tot ce l-ați dat, l-ați dat cu tata, uigați binzurma, ar mai interesa binzaris, am mai zgetuit așpotebit. Mie acum când ebi absolut orice uvan, tău compromisul. Ara ui s-ar opate, ebi mase transas. E s-ar esahn spus în amte, feli s-ar martor. E s-ar gata daim absolut scoelam. E ca gama uide daim suan, ratu ari salve, ratu margamu ca psihida. Veram ver gama uiu, asta veram vin ver apate, ebi sam zime danașaus. Vin s-ar martaus poliția zehels. Rășuvașa tmis peri, rășuvașa vinmes orientație. A grandi genmi gama uidne, scobit kvestro, sataniste buza hahal gazdepso. E sare didit uile, mevt cu șem de giragas. Tam ia ze pasoh z bebeli uar. Ramdini mi-a hahal gazdamet, cu un amoție ce mi interviu. Marta da vina chemet, mi-a hahal gavecani masalevs, poliții dan da sagamuzi sam sa hurabidan. Cuen, tuiton da vina interesit. Vinic ne sa da mi-a ne biragas, ca ugebar forme bidas, șem de gda. Pavar cu etruez, Arsimus asti sectebi da garkeuli, tu inareuli, zabneuli, erișuilebi. Da, varko tase, tu mai zdamai, smarti o trugitrat. E sa halgazda, șelebam anarchistebi, grupi se uriehu. Arma interes, halgazda, zulgazda, vinaris, arma interes, arabi sa e. Ce în arda ușept? Chaos. Da, anarchias. E grupi e sa halgazdebis. Didi alba tobidari, în șestenile. Camu ihenes, dar am uhtaba, abam itharet. Camu ihenes, da? Charșine țiheși. Ești anarhistul organizației Bșecvnes, Franklin's Club Darkwest, am dus realul ratico Leuan Rameșulis Club. Leuan Rameșulis Club. Camara's Club Darkwest, Franklin's Club, uitom, asociația Gauștes, Ahagazdas, America, Benjamin Franklin. Este cum urgi pandii, oda, sicuruei,
რომელიც ჩამოგემხსხრათ და უხოლასავით დაიშალა, იმიტომ რომ მან არავით არ ხემოსაკი და სიმართლე არ იყო. ხო ვიცი ზუსტად რომ გამოიყენეთ ეს ახალგაზრდა, ეს ახალგაზრდა სხვებიც გამოიყენეს ასტრონეს მოლოტოვის კოქტეილები, ჩვენ ჩატები გავხსნით, მთელი ინფორმაციები გვაქვს. თქვენ რა გონიათ რომ აქ ვიღაცები რაღაც გეგმავენ და ჩვენ არაფერი არ ვიცით? ყველაფერი ვიცით და ყველაფერი კონტროლის ქვეშ არის, როცა საქმეფო უკანონო საქმიანობას. გამოძიების ფარგლებში ამოღებული იქნა და ამის თანობას ინფორმაციები არსებობს ყველაფერი. ეს თქვენი საქმე არ არის, ვის შეტები გავხსენით, ხა? ვითომ რაღაც საინტერესო ფაქტი დაიჭირა. ამიტომ წნარად იყავით, წნარად იყავით, შვიდად გააგრძელეთ ცხოვრება. მიბრძანდით გარეთ, თუ გნებავთ. იბატონო, კარგად. ოპონენტების კითხვების ნაწილი 12 რეკომენდაციის შესრულებას და დეპოლარიზაციას დაეთმო. კრიტიკას პრემიერ-მინისტრამდე დარბაში უმრავლესობის დეპუტატებიც გამოეხმაურნენ. სტატუს თუ არ მოგცემენ, ესეც არ არის პრობლემა და მე მაინტერესებს, იზიარებთ თუ არა თქვენ მისამ განცხადებას, რომ თუ სტატუს არ მოგცემენ, ესეც პრობლემა არ არის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაპირისპირებით და ვერ შემთხმებით მთავარ საკითხზე უფსკრულის პირას მყოფ საქართველოს უბრალოდ გადავჩეხავთ უფსკრულში. ვინ აიღებს ამაზე პასუხისგებლობას? ჩვენი ხალხის გასაგონად მინდა ვთქვა, თორე ამათ რომ არაფერი არ ისმის და ვერაფერი ვერ ისწავლეს და ამათ იმწყებლის არ იყოს, არც თავისი იცოდნენ და არც სხვისი ესმოდეს, თო იმ დღეში არიან, ეს ვიცით, მაგრამ ჩვენი საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. პარტნიორებმა იციან თუ არა ის, რომ აი ამ ვაჟბატონებმა, ქალბატონებმა, აი ამ ცრუპენტელებმა დანარჩეს მერე გამოსვლის დროს, ვთქვით, ვინც არიან ესენი. იციან თუ არა, რომ საერთოდ არც ერთი რეკომენდაციის შესრულებაში არ მიუღიათ მონაწილეობა. და მეტიც, დღენია და უკვე საჯაროდ ღიად იძახიან, რომ თურმე უნდა დაზიანდეს ქვეყანა. წინადადებით შემოვდივარ ბატონო შალვა, როცა ეს რადიკალური ოპოზიცია ლაპარაკობს, იქნებ სტრიმზე პლუს 18 დაედოს, აღარ შეიძლება უკვე ამათი მოსმენა. პრემიერს კითხვები სანქციების კუთხით ევროკავშირისა და შტატების წარმომადგენლების ვიზიტზე უმრავლესობის წევრებმა დაუსვეს, რასაც მთავრობის მეთაურის მხრიდან საკითხის განმარტება და ოპოზიციის მორიგი დეზინფორმაციული კამპანიის ჩაშლაზე საუბარი მოხდა. ჩვენ უკრაინაში დაწყებული ოკუპაციის დღიდან ვართ მომსწრევი საქართველოს წინააღმდეგ ნაწარმოები შავი პიარ კამპანიის და იმ ჩაშლილი საშინელებათა ფილმის პრემიერის სამუშაო სახელწოდებით საქართველოს შავი ხვრელების სამშობლო, რომელსაც წერტილი დაუსვეს ძალიან ავტორიტეტულმა ადამიანებმა. პრემიერა ჩაშლილია, სპექტაკლი დამთავრებულია, კამპანია დაცუდებულია, მაგრამ ტრეილერი, არ ვიცი, ინერციით მაინც გრძელდება. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ გვიამბოთ უფრო დეტალურად, რა იყო შეხვედრების შინაარსი. საქართველოს ჩამოსული იყო ამერიკის შეერთებული შტატების მაღალჩინოსანი სანქციების საკითხებში კოორდინატორი, ასევე ევროკავშირის წარმომადგენელი ბატონი სალივანი და დიდი ბრიტანეთის წარმომადგენელი, რომელთანაც ჩვენ მანამდე ჰქონდა დისტანციურ რეჟიმში საკმაოდ პროდუქტიული ნაყოფიერი თანამშრომლობა მათ ოფისებთან. საქართველო არ გახდება სანქციების გვერდისავლის ადგილი და აქ სანქცირებული კომპანიები და ინდივიდები ვერ განახორციელებენ არასანქცირებულ ტრანზაქციებს, მათ შორის არასანქცირებული პროდუქციის გავლა არ მოხდება ჩვენი ქვეყნის ჩართულობით და ჩვენი ქვეყნის გავლით. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია, ჩვენის ნათქვამი დადასტურდა ჩვენს მიერ განხორციელებულ საკმაოდ ეფექტურ ქმედებებში და თქვენ მოისმინეთ, საზოგადოებამ მოისმინა მათ მიერ გაკეთებული შეფასებები, მათ თქვეს, რომ საქართველოს მთავრობა ეფექტიან კონტროლს ახორციელებს, შექმნილია ეფექტური სისტემა, რომელიც მინიმუმამდე აზღვევს აი ამ რისკებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენს კოლეგებს, ჩვენს პარტნიორებს გაუზერთ ინფორმაცია, რომ 1300-მდე შემთხვევა გვაქვს იდენტიფიცირებული ფინანსის სამინისტროს. ჩვენ ვაცნობთ ევროპელ კოლეგებს, ევროპელ სახელმწიფოებს, რომ სწორედ მათი ქვეყნებიდან მოდიოდნენ, მოემართებოდა, მოდიოდა ეს სანქცირებული პროდუქცია. ჩვენ აქეთ ვეხმარებით ჩვენს ევროპელ მეგობრებს, რომ არ მოხდეს სანქცირებული პროდუქციის უკანონო, ასე ვთქვათ, რეალიზაცია და გადაზიდვები.
Ასე ჩვენ ამ პროცესში ვართ აბსოლუტურად პირნათელი. Სრული პასუხობით ვაცხადებ. Არც ერთი ფაქტი არ იქნა წარმოდგენილი ჩვენს მიმართ, რომ საქართველოს ვინმეს რაიმე სანქციის გვერდის არედებაში დაეხმარა. Არც ერთი ფაქტი. Ეხლა მე მინდა შეუდრელო ეს კითხვა ჩვენს უპასუხისმგებლო მავნებელ ოპოზიციას. Ბოლო ერთ წელზე მეტია გახსოვთ კარგად, რომ სწორედ მავნებელი ოპოზიცია, ეს არის მავნებლობა. Როცა ყოველგვარი ფაქტების გარეშე, ყოველგვარი საფუძვლების გარეშე, საკუთარ ქვეყანას მეგობრებო, ბრალსდებ, ცილსამებ, რომ თურმე აქ ხდება სანქციების გვერდის სწავლა და საქართველო გადაქცეული არის, როგორც ისინი იტყოდნენ, შავ ხვრელად ასე შემდეგ. Ამას ჰქვია საკუთარი ქვეყნის მტრობა. აი ეს მავნებელი ოპოზიცია აგრძელებდა მტრულ საქმიანობას და ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ უკვეთავდა ათეულობით სტატიას. ყოველ კვირა თითქმის ყველა დედაქალაქში ევროპის. სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს ჩვენ სანქციების გვერდის ავლის მთავარი ცენტრი გავხდით, ჰაბი გავხდით და ასე შემდეგ. Ნული ფაქტი, მეგობრებო. Არც ერთი ფაქტი არ იქნა წარმოდგენილი, რომლებიც ჩართული იყავით შეგნებოთ შეუგნებლად. აი ამ კამპანიაში კეთილინები და ბოდიში მოიხადეთ თქვენი ქვეყნის წინაშე. მე თქვენი ბოდიში არ მჭირდება. ქვეყანას უნდა მოუხადოთ ბოდიში. დღეს კითხვა და კრიტიკა რუსეთ საქართველოს ომთან დაკავშირებით. თორნიკე რიჟვაძის განცხადებასაც მოხვა. ბატონი რიჟვაძე რომ იყო აქ ცოტა ხნის წინ და ახლა რომ არ არის, რომ გამოვიდა ამას წინ და თქვა, რომ 2008-ში ლაჩრულად წავაგეთ ომიო და ერთქვაფში ჩაყარა ყველა, ვინც იგი ლაჩრა და ვინც არ ილაჩრა და ძალიან იმამაცა და ივაშკაცა, ვინც თავი გაწირა საქართველოსთვის ყველა და ყველას რო შეურაცხყოფა მიაყენა, ვინც იქ იბრძოდა, ვინც დაიღუპა, ამ ხალხს რო შეურაცხყოფა მიაყენა, ერთი საჯარო შენიშნა, რატო არ უთხარით. ირაკლი ბებუამ დაწვა სეპარატისტების დროშა, ჩვენ რო ძმებს ვედახით რატომღაც. და 8 წელი მიუსაჯეს და ციხეშია. რასაკეთებ თქვენ ამ ხალხის ციხიდან გამოსახსნელად როგორც პრემიერ-მინისტრი? აქვე მინდა ერთი წამით ჩემს წინა გამოსვლის პასუხი გავცე. ჩვენს ძმებს სეპარატისტებს კი არ ვეძახით, ჩვენ ძმებს ოს და აფხაზ ხალხს ვეძახით. ამაში არის ძალიან დიდი განსხვავება. ბატონი ალიკოს კითხვა შეეხებოდა ბატონი თორნიკეს გამონათქვამს დაკავშირებით. ბატონ ალიკო, მე მგონი ბატონი თორნიკე აქ არის და იცით რომ იმავე დღეს თუ არა მეორე დღეს ბატონი თორნიკე გამოვიდა, განმარტა საკუთარი განცხადებაც და კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ აქ კითხვები აღარ არსებობს. მან განმარტა თუ ვის გულისხმობდა? როგორ შეიძლება ადამიანმა და მით უმეტეს ჩვენი გუნდის წევრმა ეს რო გეტყვი ნაცებზე გასაგებია, შეიძლება დაგვეჯერებინო, მაგრამ ამ კაცმა როგორ შეიძლება გეტყვას ჩვენ სამხედრო, ჩვენს გმირ სამხედროებს და ან მათ ოჯახებზე? ეს ხო წარმოუდგენელი მკრეხელობაა. არ უთქვამს კაცს არაფერი, არ უგულისხმობს. როგორ შეიძლება ეს დააბრალო? შეიძლება ასეთი განცდა დარჩა ადამიანს, მაგრამ გამოვიდა კაცი, განმარტა და თქვა რომ რა თქმა უნდა გულისხმობდა იმ თავარ ლაჩარს, ვინც დემოსოფლიო მიხილა. ხო, ასე რომ მე მგონი აქ კითხვები აღარ არის. პრემიერმა პასუხი ნაცმოძრაობის კიდევ ერთ ბრალდებას, ბათუმის უყურადღებოდ მიტოვებასთან დაკავშირებითაც გასცა. ირაკლი ღარიბაშვილმა მილიარდობით ინვესტიციასთან ერთად აჭარის განვითარებაში ქართული ოცნების დამფუძნებლის როლზეც გაამახვილა ყურადღება. გასაგებია რომ ივანიშვილს აჭარა არ უყვარს, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილს ძალიან უყვარს აჭარა და ააღორძინა ბათუმი და აჭარა. თქვენ სიზიარებთ მის ამ მიდგომას აჭარის მიმართ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ხსნით რატომ აგდებთ, რატომ ატყუებთ ჩვენს მოსახლეობას. შეადარეთ სავსეა სოციმედიაში კამპანიები, ფოტოები და ვიდეოები. შეადარეთ ბათუმი 2012, ბათუმი 2022-თან და ნახავთ ძალიან მარტივ განსხვავებას. მილიარდობით დოლარი იქნა ინვესტირებული ბათუმში, აჭარაში მთლიანად. რეაბილიტაცია უტარდება, განახლება ხდება, მშენებლობა. ამაზე არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ საუბრობენ ყველა. აღიარება. ვინაიდან თქვენ ახსენეთ ბატონი ივანიშვილი, მე შეგახსენებ მის ქველმოქმედებას. ბატონმა ივანიშვილმა 3 მილიარდი დახარჯა საკუთარი ჯიბიდან. თავის ქვეყანას მოახმარა. და განსაკუთრებით აჭარაში ასეულობით მილიონ დოლარი აქვს დახარჯული. ასეულობით მილიონ დოლარი.
Teli arieli gardak, nu am găsit nimic, teli arieli dar. Aram hod. Batum și mi-am axat o sursă, cartul pun, scând zgonul obdi, mașin, ase ulubit, milion lar, scarge obdi, vehmare bodit, batum zbuluare bismut hobași dau, atracțiune bismut hobași, da se șimdic. Ies cu el la perit, zalien, didi, nișlova, nacele, am investiție bisa, ganhor se rebuliu, piradat, pizina, Ioaneșulis, da, misi, ojahis, cu el mocme debit. Ai să resimar. Am simțit că s-arunde camat sau bar. Holot huilebi, tam holot usapuzlo, siri sameba. Premier ministri Sangarishi, Sakartvelos, parlamentis oriatas odda samitlis, sagazapulo, sesia dasruda. Premierul Scholzleuri Mohsenevis, didi naționalit, ghes economicul maciu, nebleps-a ceho, Irakle Haribașul Izgans, care a bit samit, ales gamalobașii cu agnese economica, titmis odzdati miliardi lari, gaizarda. Premierul ministru Ambosrom Bolori, ales gamalobașii Sakartvelos, 8% iani economicul izrdaus. 8% iani economicul izdacunda, Bolori, ales gamalobașii, cuen, celsat, sagmaudzlier, David Spet, mai sis, tuis, bonacem, smihedvit. Pirul Hutueși, Choen Guaus, Shuidim Teli, Hutim Iate de economicul Rizda. Rad Stametak Lubitrom, Aset Uitarebași, Sagmauts, Slierim, Mirceva. Choen Mam Taurobam, Șezlo, Bolo Uritrizgan Lubași, Sakartvelo, Kamhtarikom, Soplioși, Ertit Huelaze, Srapat Garmitareba de economică. Cel Sulu Debitrom, Teli Kuernis, Tlienșe de producții, Kneba, da, Hlovit, 8 miliarde lari. Samet Izgan Lubași, Choen Kuernis economică, Titkmis, 30 miliardi larit gaizarda. Umuși Europis done, patru semn deputate bo, țină țeltan ședarebit. Șem țirdam nici lumnat, tam iacția istoriu minimums. Ciuid metim țeli, sami miatedi procenti. Acu și gaxe nem trebuie, tormețăs, rota ce un ceau baret, heli supleba, umuși Europis done, titkmis 27%. Înțeles, pe urmă, cuartar și da să cum e mutar audinu ban. Nici lumnat, Samos dati da sit gaizarda, da și adgina milion ora samos da tertmetelsi. Absolutul sigaribis done, ase istoriu minimum de, hutmetim teli eximiate de procent am de ce am uida, orta stormetel, surpasul meu grebo, sigaribis maciune belico, os dati procent. Dremde, azar moi sagatur, schoada scho programul este paralel, și tertmetia ta sam de, proiectia da pinasta da șeikuna, samos da orieta si, samos eu adgini. Recordul maciunebăs, 1 miliard dolar smi acția, pirdapiri, uțhorul investițeps, muțulubam, tapixi da șarșan, exportisa da turismis, turismis da șemus sau robis, recordul izrda, taurobis sau robis radegi ședegat, recordul imuțulubis șemus sau svelit, turismis industriei dan. Pirul cuartlis monacemebit, gomareobit, ertim teli, 1 miliard de milion, sarșos, mugzaurus, mumasmindlet, raț, Nișnulovani Ardgina Aris, ori scramete ta și dar repet, Mirebul Șemu sau Aris, recordul, pirul cuartași, titmis roas milion dolari. Și un guac s-a pus în modul din Irom, să-l izbolom de umas pinzlept, ta a clubit, ex milion zimet, s-a arătat Mugzaurs, jamura de aeroportebis, zaut nakadi, da o grundimă pandemia de mâna semeps, ta a robis gata cu telebit, și un ganul hil tacti urat, aha de aeroportis, așenebis, și s-a zleblobas, Vă mușeam două variante, cert variante iar is arsebuli aeroportul Gapartoveva. Vă aș meure alternativ variante romenic. Tam mușeau procesia sau barieris vazianis teritoriaze, ahali, tana medrove, cert și osu clasis aeroportis așenebas. Aha, mim din areus. Soplio și țampoani sau pe tesu arhitecturii vizdeci upebis. Șerceva, ce un guindarum, s-a mușeau dau scut. Urtas o zdau tcțelas. Ce un ambiția des? Că nu ați scăzut cu ei, caută regiuni și să aviați o habit. Zadrit endețit, hasia de basagare, uacroba, șarșan, recordul cu exportul zărda, asebe sau uacro brunva, exportul gai zărda, uză tertme de procentit, am jamat sa cartul să exportis, utmus da șui de procenti, ta uspor uacrobe zrejim iscone, utmus da hut cu ecana sa da, er da muncă de basabaj teritoriul zi Hong Kong tan gadis, ez gahtautum sopliu Samul Harul Bazaris, RTM Summit. Exportul tendenția, zârdis tendenția, cel s-a zgârdit deba, hutue și ține atât de sanogi pe și dare bigoaus. Uzdat samul procent ianii zârda, ca să uțe soplio samul zdec cu hana și exportul rebuliaș, dar mâncul de besagă și recordul raude nobis, a sam milion litram de
242 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინო. Dacă Irakli Gharibashvilma șau zgui strategiul mnișnolobaze da dagegmil infrastructurul proiectebze i saobra shua derepni sa tranzito potentsiali Anaklis porti da akhali saertsheshorso aeroporti Tbilisi. Portis mshenebloba sakhmtsipo da finansebit ukve tsels iqeba aeroportis ki 2024-shi. Premier-ministrma tsalke gamoqo energetikis sektori sadats 229 memorandumia gaformebuli. Mkhovot mimdinare tsels kveqnis infrastrukturashi 6 miliard dollarze meti ikneba dakharchuli. Sharshan chven მე ვიტყოდი ისტორიული მნიშვნელობის პროექტი დავაინიცირეთ, ეს იყო ეს არის ქართული ინიციატივა, ეს არის ეს შეხება შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცემ კაბელს. Ეს პროექტი ჩვენ განვიხილეთ და მე ვიყავ პირადად ჩასული ბრიუსელში. Ჩვენ თავიდან მივიღეთ სრული მხარდაჭერა ევროკავშირისგან. Შემდეგ რა თქმა უნდა აქტიური თანამშრომლობა გავაგრძელეთ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან, აზერბაიჯანთან, Rumineștan, ungretan, და șarșan ხელი მოეწერ memorandumul. Ჩვენ ველით რომ სექტემბერში გვექნება უკვე კვლევის შედეგები და ამის შემდეგ გადავალთ უკვე მეორე ფაზაზე. Სრული მხარდაჭერა აქვს ამ პროექტს გამოცხადებული ბრიუსელიდან, ევროკავშირიდან, სრული საფინანსო ინსტიტუტებიდან. Რაც შეეხება ანაკლის პორტს, ამის თაობაზე მე არაერთხელ განმოცხადე, რომ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და პორტის მშენებლობა დაიწყება წელს. Taurobis da finanțebit. Urmă 13% de ikinon taurobis da gutreba, dar n-ar cenze, ce un gamovac ca de tu cu interese gamovac toda. Aha, mim dinare o sahti urat, da mușeau bam sahit hebis, ce un cel zdau iscep, ce ne blubas, da etapa obruiva, ce un ratcomodo paralelul, gavac zilet, mula paragios investoreptan. Șarșan, ce un gavac pormet, memorandumi, Azerbaijan, Kazahetan, e grețul de bulișua, de replis, coridoris, canonitarbi și zahet. Ჩვენ გვაქვს კონკრეტული საგზაურუკა, ვიცით რა უნდა გააკეთოს საქართველომ, აზერბაიჯანმა და ყაზახეთმა. Პოტენციალი იმისა, რომ ტვირთნაკადი გაიზარდოს ამ დერეფნის, ამ დერეფანში არის საკმაოდ დიდი და რეალური არის ეს პერსპექტივა. Მაგრამ ამ მიზნით აუცილებელი არის, რომ გაიზარდოს გამტარუნარიანობა, რკინიგზის, სპორტების, ვიცით რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ჩქაროსნული მაგისტრალების დასრულებაზე, პროექტის დასრულებაზე. 2024-ის ბოლოს იქნება დასრულებული ეს მნიშვნელოვანი აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი გზა. ასევე რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი დასრულდება მომავალ წელს, რითაც გაორმაგდება გამტარუნარიანობა ჩვენი რკინიგზის. ჩვენს წარმატებაზე მეტყველებს უფასო მეგობრებო, ორიოდო დღის წინ მაგალითად ევროპის ანტიკორუფციული კვლევების ცენტრ გლობალური გამჭვირვალობის მიერ გამოქვეყნებული 23 წლის ანგარიში. Მთავრობის გამჭვირვალობის მიხედვით მე-17 ადგილზე არის ჩვენი ქვეყანა. ამ ინდექსის მიხედვით აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში, რა თქმა უნდა, ვინარჩუნთ ლიდერის პოზიციებს. რეიტინგში ვუსწრებთ ევროკავშირის წევრ 15 ქვეყანას და დიდი შვიდეულის წევრ 4 სახელმწიფოს. ასევე გიტყვით, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვინარჩუნებთ ისეთ მნიშვნელოვან რეიტინგებში ლიდერის პოზიციებს, როგორიც არის კანონის უზენაესობის ინდექსი. Ჩვენ ვართ რეგიონში, არამხოლოდ რეგიონში, არამედ აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში პირველ ადგილზე. Დღის ბოლოს პარლამენტში კიდევ ერთი დაპირისპირება მოხდა, რომელიც ალიკო ელისაშვილის გამოსვლას მოყვა. ხალხის ზალის ლიდერი გურამ მაჭარაშვილი და ქართული ოცნების წევრი ბეჟან წაქაძე მოქალაქეების ლიდერს სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. დეპუტატებს ალიკო ელისაშვილის გამოსვლის ის ნაწილი არ მოეწონათ, სადაც მან პრემიერ-მინისტრის ანგარიში გააკრიტიკა და მართველი ძალა ძალადობის წახალისებაში დაადანაშაულა. დეპუტატების დაპირისპირება მანდატურებმა განმუხტეს. Აღნიშნულ დაპირისპირებას ხელმოთა დარბაში რამდენიმე წუთში კიდევ ერთი სიტყვი ერის შელაპარაკება მოყვა. ამჯერად ხმაური სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის გამოსვლამ გამოიწვია, რომელმაც ირაკლი ღარიბაშვილის ანგარიშს ტყუილი უწოდა. გარდა ამისა, ვაშაძე მართველი ძალა რეკომენდაციების ნაწილშიც გააკრიტიკა და ასევე სიცრუე უწოდა ეკონომიკურ აღმავლობაზე გაკეთებულ განცხადებებს. ვაშაძის გამოსვლას ხმაური ისევ ხალხის ძალისგან მოყვა ოპოზიციონერ დეპუტატს მიხეილ ყაველაშვილი დაუპირისპირდა. Nu am văzut.
საქართველოს პარლამენტი დღეს დააპირისპირების ერთადერთი ადგილი არ ყოფილა ქვების როლა, გინება და ფიზიკური დააპირისპირება საპენსიო რეფორმაზე სასაუბროდ კასპში ჩასულმა ლევან ხაბეიშვილმა დღეს დაზიანებული პირადი ავტომობილი და ბევრი შეურაცხყოფელი სიტყვები მიიღო. ნაციონალური მოძრაობა ირწმუნება, რომ მათ ქართული ოცნების აქტივისტები დააპირისპირდნენ. თუმცა კადრებში ჩანს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის წიხლიც ლევან ხაბეიშვილს დღეში და ქართში თითებისა და ხელების დამტრობის მისივე მუქარა გაახსენეს. ჩაერია პოლიციაც, რომ მათ საბოლოოდ მხარეები ერთმანეთს განა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ კასპში მომხდარ დაპირისპირებაზე საქმე უკვე აღძრა ორი მუხლით. ძალადობა და ნივთის დაზიანება ან განადგურება. კასპში პოლიცია მუშაობა ცოტა ხნის წინ დაასრულა. ნათი ამღებრიშვილი იმყოფება ადგილზე და ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება რა იგულისხმება საგამოძიებო მოქმედებებში. Incidentis adgili, poliției lenti, ce musa zgroste da asurate, sa martal dam solem, sa gamodzebo mokmendebe, maleve da izgo, mașem decret, și ne-a găsat meta sa ministrom oficial rod gavcela informația, ima stand dacă și repitrop, mai si scucia ze mokmendebe, da pe respireba ze gamodzebe, zala dobis, da scuci nitis da ziene, bis muhli da izgo. Și ga se ne trebuie, trebuie să teli tris gan maluba, și are ertel da izaba, mai si scucia ze, vitare bada situații zgan muhtam, folos poliție le bișare, vișem de gahta și se trebuie. Venga, rato verga mojo. Lleva. Hatamo. Tu has gato, mito, chicharo. Hatamo. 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 Ან კასპში ჩასულ ლევან ხაბეიშვილს შეხვედრის დატოვება ამ გზით მოუწია. ის პირად ავტომობილამდე შეძახილებითა და პროტესტის ფონზე მიაცილეს. ნაციონალური მოძრაობის პარტიის ლიდერს შიდა ქართლში შეკრებილი მოქალაქეების სიტყვიერა დაუპირისპირდნენ. მოგვიანებით ერთ-ერთ აქტივისტს თავად ხაბეიშვილმაც მიაყენა სიტყვიერი, შემდეგ კი სხვა პირს ფიზიკური შეურაცხყოფა. ამის შემდეგ პოლიციამ ხაბეიშვილი ტერიტორიიდან კასპში სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ადგილობრივებმა გაიგეს, რომ ლევან ხაბეიშვილი შეხვედრას მართავდა. ვითარება მას შემდეგ კიდევ უფრო დაიძაბა, რაც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ მომხრეებს თბილისიდან შიდა ქართლში მობილიზაციისკენ მოუწოდა, რასაც უკვე ხვების სროლა და გინება იყო. Ადგილზე შეკრებილები ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის გაკეთებული განცხადებების გამო ბოდიშის მოხდისკენ მოუწოდებდნენ და ამბობდნენ, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს მათ ქალაქში ჩასვლის უფლება არ ჰქონდათ. არასასურველ სტუმარს კი ამ ფორმით დახვდნენ. გამოვიდნენ ბასიშვილის და ხაბეიშვილის ბოდიში მოიხადონ იმ შეურაცხყოფებულზე და მიბრძანდნენ. პროტესტებთ პირველ რიგში მათ აქ ჩამოსვლას. მშვიდობიანად ვართ მოსულები, არავის ცემა არ გვინდა, არავის არაფერი არ გვინდა, გამოვიდნენ მშვიდობიანად და იმ სიტყვის გამო, რაც ტელევიზიებით გააჟღერეს, რომ ვიღაცების ხელების დამტრევანებოთ, გამოვიდნენ აგერ ჩვენი შიშველი ხელები და თუ აქვთ რამისი თავი და რამის ერთი ადგილი, დაგვამტრიონ ხელები. მომხდარმა ლევან ხაბეიშვილი პოლიტიკურ შურისძიებაზე აალაპარაკა და ინციდენტში მართველი პარტიის ხელწერა ამოიკითხა. ამტკიცებდა, რომ საპენსიო ასაკის დაწევაზე სასაუბროდ ჩასულს თავს ქართული ოცნების მხარდამჭერები დაესხნენ და შედეგად დაზიანებული პირადი ავტომობილი და გინება მიიღო. არ იყოთ კასპი და შესაბამისად არც ის ტიტუშკების მობილიზების შესაძლებლობა არ აქვს, თავად გახდნენ უკვე ტიტუშკები. კასპში მობილიზებული იყო პოლიციაც. ძალოვანებს არაერთი ძალისხმევა დასჭირდათ იმისთვის, რომ ხაბეიშვილი და მისი პარტიის წარმომადგენლები განერიდებინათ. მოვედით იმისთვის, რომ გავერთიათ. ხოლმე გარკვეულ უნდა ხარები დაგვიშინეს რა უნდა გარკვეულ უნდა აქ პოლიცია არის დილიდან უკაცრავად სამი კაცი იყო მეგობარო, სამი კაცი. არა კასპისა და დღეს ვითარება რამდენჯერმე უკიდურესად დაიძაბა ხელჩართული დაპირისპირების შემდეგ ოპოზიციური პარტიის ლიდერმა მხარდამჭერებთან ერთად მალევე დატოვა. მომხდარზე ძალადობისა და ნივთის დაზიანების მუხლებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო.
Caspidan Tbilisi ceasulma Levan Khabeishulma საგანგებო განცხადებაც გააკეთა და თქვა რომ ინციდენტში მონაწილე ყველა პირი კანონის სრული სიმკაცრით უნდა დაისაჯოს. Ეს შეხვედრა იმართებოდა ჩვენი პარტიის თავმჯდომარის ოჯახში, რომელ ოჯახშიც არის მეორე ჯგუფის ინვალიდი ქალბატონი, ფაქტობრივად მოაქციეს ალყაში, ისროდნენ ქვებს, მათ შორის დააზიანეს და დალეწეს ნაციონალური მოძრაობის ავტომობილები, ასევე ისინი ფიზიკურად ცდილობდნენ გასწორებოდნენ მოქალაქეებს. Anu ფაქტობრივად, როცა ვაპარაკობდით ხალხის კეთილდღეობაზე, მაღალ პენსიაზე, საპენსიო ასაკის დაწევაზე და ჩვენს პროგრამას ვაცნობდით მოქალაქეებს, აი მაშინ ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნები და ყველა ეს ადამიანმა, ამ ადამიანმა უნდა იცოდეს კანონის წინაშე დღეს იქნება თუ ხვალ აუცილებლად მოუწევთ პასუხის გაცემა. Კაცში ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე მომხდარ დაპირისპირებაზე განცხადებები მართლ გუნჩიც გაკეთდა. მიღებელია ყოველგვარი ძალადობა, მითუმეტეს როცა ჩემს ხაბეს ეხება, თუ არის საფუძველი, უნებრივია შესაბამის უწყებები რეაგირებას მოახდენენ. თუმცა ნაცო ერთი კითხვა მაქვს. დღეს პრემიერი მოდის პარლამენტში, სადაც მთელი ოპოზიცია, ოპოზიციური სპექტრი უნდა იყოს დარაზმული. თუ მართლა ქურქუმალა არ ახარ, ასეთ შანსს გაუშვი. ბიჭო, თავმჯდომარედ აგირჩიეს, დაგხსვეს თუ რაც არის. მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე ქვია. აი ამას მოხერხება არ უნდა, კასპიში რა გინდა? მოდი კითხვა დასულ. როდესაც ჩვენს უკან დგას, ესე იგი მერაბიშვილი დგას, მეორე რომელიც გაძარცვა ჯარი, მთელი უბედურებები ჩაიდინა, მერე გაბრაზებული ხალხი შეიძლება ვიღაცა შეეფეთოს, ნახოს და რაღაც შეაგინოს. და როგორც ჩვენმა არასამთავრობო სექტორმა გითხრა, ის თურმე გამოხატოს თავისუფლება არისო და ხა რა ქნა იმ ხალხმას, თუ მისი პოზიცია არის ასეთი. ო, ვალდებულება აიტანო და მოითმინო. ამას რა არ უცი ქვია სამოქალაქო აქტივიზმი, ხო ასე დაარქვეს კონკრეტულმა ადამიანებმა, ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა, ინჯოებმა, კონკრეტულმა უცხოელმა დიპლომატებმა დაარქვეს ამას სამოქალაქო აქტივიზმი. თუ ეს სამოქალაქო აქტივიზმია, მაშინ რა არის პრობლემა, ხო? ჩვეულებრივად შეიგუონ ამ სამოქალაქო აქტივისტს, თუ ვინმე სამოქალაქო აქტივიზმი მიდის რაღაც შასლა უნდა, ეს არის მათი საქმე. მაგრამ მე მაქსიმალურად მოვფრთხილდებოდი ხაბეშულს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ჩვენი კოზერი. იმიტომ რომ ის ძალიან კარგად აჩვენებს ნაცმოძრაობის სახეს. რაც მეტი ხაბეშული იქნება ნაცმოძრაობაში, მით უკეთესია. ამიტომ სამოქალაქო აქტივისტებს მოუწოდებდი, რომ მაქსიმალურად მოვფრთხილდნენ პირიქით ხაბეშულს. კი არ მივიდნენ და რაღაც აქციები კი არ ჩაატარონ, მოვფრთხილდნენ ხაბეშულს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ძალიან სერიოზული კოზერი. ეს არის მისი, რა ქვია, უგეზერესობა. ბატონი ხაბეშული მოსაფრთხილებელი კაცია. გამოძიების ფარგლებში სავარაუდოდ სამართალდამცველები უახლოეს პერიოდში გამოკითხვაზე ინციდენტში მონაწილე პირებს დაიბარებენ. მადლობა კასპში მომხდარი დაპირისპირებაზე და პოლიტიკურ შეფასებებზე ნათი ამღებრიშვილი საუბრობდა. პირს, რომელმაც მიშამ შულდაძე საკუთარი საჯარო განცხადებების გამო სცემა აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდეს. ნიკოლოზ გუეშაშვილს ტელეკომპანია ფორმულის ერთ-ერთი დამფუძნებლის ფიზიკური შეურაცხყოფისთვის გისასებს მიღმა მინიმუმ 2 თვის გატარება მოუწევს. ადვოკატი ბრალდებულის 20,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გამოშვებას ითხოვდა. გუეშაშვილს თავდებში უდგებოდა ვატო შაქარაშვილიც. დაზარალებულმა ტელეწამყვანმა კი საქმის ახალგარემოებებზე სპეციალურ ბრიფინგზე ისაუბრა. მიშამ შულდაძე ირწმუნება, რომ მასზე ფიზიკური ძალადობა ხელისუფლების მიერ იყო დაკვეთილი. ფორმულას დამფუძნებლის ფაქტების გარეშე ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს მართველი პარტია. ოცნებაში ამბობენ, რომ ძალადობას გმობენ, თუმცა აქცენტს ძალადობის პროვოცირებაზეც აკეთებენ. მიშამ შულდაძეზე განხორციელებული ძალადობისთვის ნიკოლოზ გუგეშაშვილს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. ადვოკატი გუგეშაშვილის გათავისუფლებას 20,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ ითხოვდა, თუმცა მოსამართლე დავით კურტანიძემ დაცვის მხარის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. პროცესის სიტყვით არ უსარგებლია თავად ბრალდებულს, რომელმაც დანაშაული სოციალური ქსელით თავად აღიარა. მოხდა ის, რაც არ უნდა მოხდარიყო. ანალოგიური მოხლებით
კვირაში 5 პროცესი მაინც იმართება, ყველა გირაოს ქვეშ არის. ბრალდებულ სიმართლეს გამოყენებული არის სახვეც ხონისების სახით პატიმრობა, სრული მოცულობით აღმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა. დაზარალებულმა სასამართლო პროცესამდე თავდასხმის დეტალებზე კიდევ ერთხელ სპეციალურ ბრიფინგზე ისაუბრა. მიშამშულდაძე ამტკიცებს, რომ მასზე ძალადობა ხელისუფლების მიერ იყო ორგანიზებული. გამოიკვეთენ საეჭვო პირები, გამოიკვეთა, რომ შესაძლოა სახელმწიფო სტრუქტურები იყვნენ ჩართული ამ დანაშაულის დაგეგმაში და ორგანიზებაში. ბრალდებულს თავდებში უდგება ვატო შაქარიშვილი და გამოძიების დასრულებამდე მის გათავისუფლებას ითხოვს. მოძრაობის საქართველოს უპირველეს ყოვლისა წევრები დღეს საქალაქო სასამართლოში ნიკოლოზ გუგეშაშვილის მხარდასაჭერად მივიდნენ. ეს გადაწყვეტილება უნდა იყოს ყველამ, სასამართლომაც, ხელისუფლებამაც, რომ მიგვიყვანს ძალიან ცუდ პროცესებამდე. ეს არ ემსახურება ძალადობის პრევენციას, ეს ემსახურება ძალადობის კიდევ უფრო მასშტაბების გაზრდა. ერთადერთი კავშირი, რაც მაქვს ნიკოლოზ გუგეშაშვილთან, ეს არის ღირებულებათა კავშირი. მან გააკეთა ის, რასაც გავაკეთებდი თითოეულ ჩვენთაგან. ტელეტამყვანზე განხორციელებული ძალადობის გამო ოპოზიცია პასუხისგებლობას ხელისუფლებას აკისრებს და ფიქრობს, რომ შვილდაძე ორგანიზებული ძალადობის მსხვერპლია. ამ ხელისუფლების მიერ ძალადობა და ნებისმიერი ფრიკები, მათ შორის რეკომენდაციების არშესრულება მიმართულია ერთი მიზნისკენ: შეინარჩუნონ ძალაუფლება, დაუსჯელობა. ეს არის ხელისუფლების ორგანიზებული არამარტო იმისთვის, რომ ადამიანები დააშინონ, ეს არის გაკეთებული იმისთვის, რომ სამოქალაქო დაპირისპირების ფონზე იქნება და ძალაუფლება შეინარჩუნონ. ტელეტამყვანზე განხორციელებული ძალადობის მიზეზად მართველი გუნდი მშვილდაძის აგრესიულ და შეურაცხყოფელ განცხადებებს ასახელებს. საპარლამენტო უმრავლესობა ფორმულის ერთ-ერთ დამფუძნებელს აგრესიის წახალისების ნაცვლად საკუთარ ქმედებებზე დაფიქრებას ურჩევს. იქნება მისი გინების ბრალია ეს, რომ ვიღაცამ კონკრეტულმა შეურაცხყოფა მიაყენა, ხო? რატო იშვერს ხელს ხელისუფლებისკენ? რატო იშვერს ხელს ხელისუფლებისკენ, როცა კონკრეტულ ადამიანებს აგენებდა? იქნება ეს იყო მიზეზი. არა, მის კონკრეტულ ქმედებასთან დაკავშირებით ხო არის პირი უკვე აყვანელი? დამთავრებული ამბავი. ამიტომ მაქედან ჩანს, რომ ეს არის სპეკულაცია, სამართლიანი სპეკულაცია. და ყველას მოუწოდებ, რომ ნუ აღვევენ შუხს ამ ქვეყანაში. გასაგებია, რომ ეხა ამ ადამიანს უნდა რომ თავის ცემა წარმოადგინოს რაღაც გმირობად, მაგრამ ეს არ გამოუვა. რეაქცია საზოგადოების არის ხოლმე ისეთი, როგორცაც იმსახურებს ის ადამიანი. ამიტომ არ უნდა შექმნა შენ ესეთი ზიზღის ენა საზოგადოების წინაშე, მილიონობით ადამიანის წინაშე, რომ მე გეშინოდეს, ქუჩაში გავლის. ტელეკომპანია ფორმულის ერთ-ერთ დამფუძნებელზე თავდასხმა ვაჟა ფშაველას 39 ნომერთან მოხდა. ძალადობის საქმეზე ერთი პირია დაკავებული. მიშამ შვილდაძეს კი გამოძიებამ დაზარალებული სტატუსი უკვე მიანიჭა. 13 წლის გოგო 48 წლის მამაკაცისგან შვილს ელოდება. დანაშაული სამეგრელოს ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში მოხდა. შემზარავი ფაქტის შესახებ მოზარდის ოჯახისთვის მას შემდეგ გახდა ცნობილი, რაც ბავშვმა დედას უთხრა, რომ მუცელი სტკიოდა. მშობელმა შვილი კლინიკაში წაიყვანა, სადაც უთხრეს, რომ სკოლის მოსწავლე სამი თვის ორსულია. 13 წლის არასრულწლოვანი შვილს ნასამართლევი და შინაპატიმრობაში მყოფი ცოლშვილიანი მეზობლისგან ელოდება. ბავშვის დედა დარწმუნებულია, რომ მოძალადე მამაკაცი გოგონას ემუქრებოდა და ბავშვი ამიტომ დუმდა. ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ არასრულწლოვანი სპეციალური საჭიროების მქონე პირია. მოცლის კივილები მაქვს მითხრა და მე სულ სხვა რაღაცა მეგონა. ჭია ყავს მეთქი ხო და ჭიი წამლები დავალივინე. 13 წლის გოგონა, რომელსაც მოცლის ტკივილი აწუხებდა და ანტიპარაზიტული წამალი დაალევინეს ფეხმძიმე და არასრულწლოვნის ოჯახმა გოგონას ორსულობის შესახებ კლინიკაში ბავშვის შეყვანის შემდეგ გაიგო. სკოლის მოსწავლე 14 კვირის ფეხმძიმეა და ის შვილს 50 წლამდე მამაკაცისგან ელოდება. საერთოდ აზე არ არის რა აქვს გაკეთებული. გამოკითხვაზე წაიყვანა ეს ნუ ყველგან ამას ამბობს ამ პიროვნებას პოლიციას. კი, ამოიცნო გუშინ. დედა ეჭობს, რომ მამაკაცი ბავშვზე სექსუალურად ძალადობდა, ემუქრებოდა და გოგონაც სწორედ ამიტომ დუმდა. მსხვერპლმა დამნაშავის ვინაობა სამართალდამცველებს თავად დაუსახელა. მოზარდი სპეციალური საჭიროების მქონე პირია. მე მგონია შეშინებული ყავს მაგ პიროვნებას. არაფერს არ მეუბნება, მე რო შევეკითხები, კომაში ვარდება. თვითონ ემოციური ბავშვია. სამამყოფოში რომ მივიყვანეთ, იქ უცებ პოლიცია მოვიდა და კი. თქვენ გამოიძახეთ პოლიცია? არა, თვითონ ექიმებმა. მამაკაცი, რომელსაც უმძიმეს დანაშაულში ედება ბრალი, არასრულწლოვანი გოგონას მეზობელია. ის სამართალდამცველებმა უკვე დააკავეს. ახლა კი ბრალის დაზუსტებას წინასწარი დაკავების იზოლატორში ელოდება. მას მეუღლე და შვილები ჰყავს. ოჯახმა საცხოვრებელი ბინა დატოვა.
დაკავებული ოჯახის ახლობლებს მომხდარის დაჯერება უჭირთ. კურიერმა გაარკვია, რომ მამაკაცი წარსულში ნარკოდანაშაულისთვის არის ნასამართლები. ის ციხიდან რამდენიმე თვის წინ გათავისუფლდა. ფაქტს დაკავებულის ადვოკატი ადასტურებს. ამ წლის 12 იანვარს გამოვიდა ციხიდან. ნარკოტიკები იყო ნასამართლები. ჰქონდა სამაჯური, რომ გამოვიდა მაშინ ჰქონდა, ისიც კეთილსინდისია ყველაფერი მოიხადა და ცამეტი წლის ბავშვისთან არის ლაპარაკი და რა ვიცი მე, არა მგონია ისეთი პიროვნება არ არის. მეზობელი, რომელსაც 13 წლის გოგო ძალადობაში ადანაშაულებს, ბრალდებას უარყოფს. ის უკვე შეხვდა ადვოკატს და ამტკიცებს, რომ დანაშაული მას არ ჩაუდენია. უარყოფს ამ ფაქტს კატეგორიულად. თვითონაც არის იმისთვის მზად, რომ გამოძიებას ყველა მონაცემი მისცეს, ნიმუშები და ასე შემდეგ, და არის დაინტერესებული, რომ სიმართლე დადგინდეს. ეს არის ცილიწამება და აღშფოთებული არის ამის გამო ეს პიროვნება. საქმე არასრულწლოვანთან სექსუალური კავშირის დამყარების მუხლით აღიძრა. გამოძიების პროცესში სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს საქმის ფიგურანტი პირები. როგორც ირკვევა, დაზარალებულს მძიმე ფსიქოლოგიური ტრავმა აქვს, ამიტომ მასთან სოციალურ მუშაკებთან ერთად ფსიქოლოგების ჯგუფი მუშაობს.